საიას რუსული კანონის საწინააღმდეგო პროტესტის დროს დაკავებული საბა მეფარიშვილის და ომარ ოკრიბელაშვილის საქმეს აფასებს არასამთავრობო ორგანიზაციის პოზიციით. აღკვეთის ღონისძიების მიზნების მიღწევა შესაძლებელი იყო უფრო ნაკლებად მკაცრი ზომით და სასამართლომ ამ საქმეში გააგრძელა მანკიერი პრაქტიკა, რომელსაც საიას 13-წლიანი მონიტორინგი რეგულარულად ავლენს. მაშინ როცა დაცვის მხარე ითხოვდა მინიმალურ გირაოს 1000 ლარს, დაკავებულებს თავდებში 66 ადამიანი უდგებოდა, მათ შორის ყოფილი და მოქმედი პარლამენტარები, ასევე ყოფილი სახალხო დამცველი, სასამართლომ ორივე ბრალდებული პატიმრობაში დატოვა. საქმე ეხება პარლამენტის ჯებირის დაზიანებას და 400 ლარიან ზიანს, რაც უკვე ანაზღაურებულია. საიე წერს, რომ პატიმრობის გამოყენება არ არის შესაბამისი სტანდარტით დასაბუთებული, რადგან აბსტრაქტულად არის შეფასებული საფრთხეები. საყურადღებო ერთი დეტალიც, სასამართლოს ხდომა თვენახევრის შემდეგ 11 ნოემბერს დაინიშნა. მოსამართლემ მიზეზად დაასახელა ამნისტიას დაქვემდებარებული საქმეების მოლოდინი, თუმცა 23 სექტემბრის მონაცემებით კანონი ამნისტიის შესახებ ძალაში არ არის შესული. ადამიანები რჩებიან პატიმრობაში, იმ მოცემულობაში, როცა პატიმრობაში მათი დარჩენის აუცილებლობა აღარ არსებობს და შესაძლებელი იყო, რომ მათ მიმართ გამოყენებული ყოფილიყო უფრო მსუბუქი აღკვეთის ღონისძიების სახე, რაც თუ რაიმე სხვა რისკი არსებობდა, უზრუნველყოფდა მათი მხრიდან მომდინარე რისკების პრევენციას. ეს არის საპატიმრო საქმე და პირები იმყოფებიან პატიმრობაში და ბუნებრივია სასამართლოს მოტივაციაც უნდა იყოს ის, რომ ასეთი ტიპის საქმეებზე სწრაფად განხორციელდეს მართლმსაჯულება. სასამართლომ არგუმენტად დაასახელა ის, რომ მას აქვს სხვა საპატიმრო საქმეები და ასევე სასამართლო ელოდება ამნისტიის კანონპროექტიდან გამომდინარე საქმეებს და ამ პერიოდში სასამართლო იქნება გადატვირთული.